საღამოშიდო ვისა. ჩვენ ყველას გვახსოვს ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო კამპანიების სახელები, სათაურები. ეს იყო გასაკეთებელი ჯერ კიდევ ბევრია, მეტისარგებელი ხალხს, საქმე ლაპარაკის დაცვლა და ორი დღისი გაჟღერდა ახალი საარჩევნო პროგრამა, მეტი საქმე არ მაქვს. ამასილად ერთი რომელიღაცა ადამიანს მოუკარი თვალს, პოლიტიკოს და ესე იწახოდა რომ კი ბევრი ააშენა მთავრობამ, ბევრი გააკეთეს ამ ხალხმა, კავიდნენ ეხა და ეხა ჩვენი მოსვლის დროც არის. მეტი საქმე არ მაქვს, რომ ჩვენი აშენებული ქვეყანა თქვენ გადაგაბარო და გაგკრევინო. იმიტომ რომ ყველაფრის დაგრევა ძნელია, მაგრამ ისეთი სპეციალისტები არიან გრევის, ისეთი ექსპერტები არიან მაგათ ხელში რომ ჩაუგდოთ, თუნდა ჩვენიც 50 სართულიან სათავჯერები, შეიძლება ორ თვეში არაფერი აღარ დარჩეს იქიდან, ნუ რას უკაცრავად. საფრანგეთის მეფეს ლუი მე-14-ს მიაწერენ ასეთ გამონათქვამს, კაცმა არ იცის ის მართლა თქვა თუ არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არის ესეთი ლეგენდა, რომ ამ პარლამენტში მიმართა პარლამენტარებს, რომ ბატონებო, თქვენ გონიათ სახელმწიფო თქვენ ახართ, ცდებით, სახელმწიფო მე ვარ. მთავარი კითხვა რას 1 ოქტომბერთან დაკავშირებით ჩვენ მოსახლეობას აწუხებს, ყველა იმ ადამიანს, ვის თავის ქვეყანაზე ფიქრობს, არის ის, რამდენად სამართლიანად ჩატარდება ეს არჩევნები. პრეზიდენტის მიერ ორი დღის წინ ბრეშუმში გაკეთებული პოლიტიკური განცხადება ალბათ უფრო სწორი იქნება, თუ ამას დავარქვეთ პოლიტიკურ მუქარას, უნდა გითხრათ, რომ ვერაფრით დაუამებდა ამ წუხილს ჩვენს მოქალაქეებს. შვედი დღევანდელი კონსულის თემა სწორედ ეს იქნება, ვის და რატომ ემუქრება მიხეილ სააკაშვილი წინა საარჩევნო პერიოდში და ჩვენი სტუმრები ბრძანდებიან კონსულიუმის წევრები ბატონი გიამასა მაისაშვილი და ბატონი რამასაყვერელიძე. თქვენ პირველად ხართ კონსულიაში, მოგესალმებით და ძალიან მიხარია თქვენ აბრძანდებით. ბატონ გია, ზოგი მიიჩნევს, რომ ეს იყო დაუფიქრებლად წამოსროლილი სიტყვები, ზოგი მიიჩნევს, რომ და რასაც არ უნდა მივაქციოთ ყურადღება, მეწავეკითხე რამოდენიმე ესეთ მოსაზრებას, რბილად წმენდნენ ნამოს თუ შეიძლება ითქვას. თუმცა ნუ ზოგი ამბობს იმას, რომ სააკაშვილმა სინამდვილეში წამოსდა, სააკაშვილს წამოსდა ის, რასაც ის დღედაღამე, რაზეც ის დღედაღამე ფიქრობს. თქვენ შეფასება როგორი იქნება? მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს არ იყო შემთხვევით წამოცდენილი სიტყვა, იმიტომ რომ 2 წლის წინ მე მოვისმინე შეერთებულ შტატებში ჩარლზ როუზ არის ესეთი ძალიან ცნობილი ჟურნალისტი, რომელსაც სტუდიაში ყავდა მიხეილ სააკაშვილი და მას ეკითხა რომ თქვენი ვადა სულ მალე ამოიწურება, მიდიხართ თუ არა საპრეზიდენტო პოსტიდან და მან პასუხი ვერ გასცა. ესო ჩემგან ეხლა არ ექნება ვარეგებისო, მე რო თქვაო მივდივარ, ვიქნებიო ლეიმ დაქვიავან, ანუ კოჭლი იხვი და მე არ მინდაო რომ კოჭლი იხვს არაეფექტური და არ მქონდეს საკმარისი ბერკეტი მართველობისო და ანუ მეორე მხრიდან შემოუტრიალა რომ ამერიკის დემოკრატიის მთავარი ღირებულება ხელისუფლების ჩანაცვლებადობა, რომ მუდმივი ხელისუფლება არ არსებობს. ამაზეც ბუნდოვანი პასუხი გასცა. მე მან უთხრა რომ 4-5 წლის შემდეგ მეორე ვადა როგორც წესი ამერიკის პრეზიდენტობის არის რეიგანს, კლინტონს, მეორე ვადა არ არის ისეთი წინვალებით გამორჩეული როგორც პირველი, როგორც წესი. და თქვა რომ თავად ცნობილ დიდ კორპორაციებში CEO-ებიც კი გარკვეული 4-5 წლის შემდეგ რაც არ უნდა დახვეწილი, აი ჯაკ ველჩი, ლეგენდარული CEO, სტივ ჯობსი, ისენიც ანუ სტაგნაციაში გადადის. აუცილებელია ახალი იდეა, ახალი სისხლი, ახალი მიმართულება. განუყოფელი ცვლა ხელმძღვანელობისა, ეს არის ფუნდამენტი და თქვენ როგორ უყურებთო? და მან თქვა რომ საქართველო განსხვავებული არისო, საქართველო არ გეგონოთ ამერიკავა, სადაც ამდენი კვალიფიციური ლიდერიაო, საქართველოში ძალიან ცუდი მდგომარეობა და მე რო წავიდეო ხელისუფლებიდანო, იმ წუთასვე რუსეთი ხელში ჩაიგდებს საქართველოსო. და აი ეს იყო მისი პასუხი. აქედან გამომდინარე რომ ეს უკაცრავად რომ დიდი შორიდან მოუარე დღევანდელი გუშინდელი უფრო სწორედ მისი გამოსვლა რომ ნურას უკაცრავად ტრიჟინაზე და ასე შემდეგ, ეს სიტყვები არ არის
შემთხვევით. ეს არის გამიზნული და მან კარგად იცის, რომ მას არ უნდა აქედან წასვლა, მაგრამ ისაც კარგად უნდა იცოდეს, არ ვიცი, დიქტატორებს არასდროს არ უნდა წასვლა, როგორც წესი აზიელებს, აფრიკელებს და ახლო აღმოსავლელებს, მაგრამ როდესაც ისტორიის საათი ჩამოკრავს თავის საბედისწირო ზარს, ამ ისტორიული საათის წინააღმდეგ ისეთი კარგად აღჭურული დიქტატორები, როგორც იყო მაბუტუ, როგორც იყო აგერ კადაფი, თუ კადაფი, როგორც იყო მუბარაკი, უძლური აღმოჩნდა და ყველაზე სასაცილო და ყველაზე ხშირად გასამეორებელი ის არის, რომ გუშინ რომ უშიშარი ესეთი შიშის მომგვრელი დიქტატორი იყო და მას ემორჩილებოდა მთელი უშიშროება, პოლიცია და შეურყეველი იყო მისი ციხესიმაგრე, აღმოჩნდა რომ დღეს ერთი ხელის დაკვრითაც ეს ციხესიმაგრე აღმოჩნდა ხუხულა ყოფილა. ანუ ისტორიის წინაშე, ისტორიის მიერ ჩამოკრული ზარის წინაშე უძლურია კადაფი, უძლურია მუბარაკი და უძლურია ჩვენი ბატონი მიხეილ სააკაშვილი, რომელიც ამბობს, რომ ნურას უკაცრავად. ხუხულას და ქუხს ჩვენ ისევ დაუბრუნებით, ეს ჩვენთანაც აქტუალური თემაა. რამაზ ჩვენ გარკვეულ რამდენად შეიძლება დასაბრუნებელია და რამდენად შეიძლება ჩვენი აზრით ისეთი პრეზიდენტი ზრდობა იმ საკითხში, რომ ის სამართლიან არჩევნებს ჩაატარებს, რომელიც ამბობს, რომ მეტი საქმე არ მაქვს, თქვენ გადაგაბაროთ ხელისუფლებაო და ვის მიმართავს, ვინ არის ამის ობიექტი? უნდა უპასო ხომ მეტი საქმე არ მაგედო თქო. ობიექტი, რა თქმა უნდა, აი წაშის დამკვირლები არიან. ეს ხო თავისი გუნდისთვის ნათქვამი ფორმულა იყო, რომ აი მაგარი ლიდერი დგას და იბძვის და გუნდი არ უნდა შეძრკეს. ეს არისო მითუმეტეს უცხოეთისთვის გიეს კრიტერიუმები იცის თვითონაც, თუმც ხშირად ეშლება, რომ მეოცე საუკუნეში შენი აუდიტორია და უცხო აუდიტორია არ არსებობს და ინფორმაცია აბსოლუტურად. და ამდენად ეს ინფორმაციაც ალბათ დატრიალდება და მაგიტო იწვნია ამ ინფორმაციამ მაგრატლის გემო. და რა თქმა უნდა, არ უნდა ენდორო წავა. იმ ადრინდელი ფრაზიდან დაწყებული, ჩვენ ამ ხნის განმავლობაში ვერცერთხელ ვერ მოვისმინეთ ეგ ფრაზა, რომ აი მე ხელისუფლებას დავტოვებ. ანუ ლაპარაკი არის ხელისუფლებას დატოვებს თუ არა, ხო? მე პრემიერ-მინისტრი ერქმევა, პრეზიდენტი თუ რაღაც პარტიის გენერალური მდივანი, მთავარია გადამწყვეტი პირი არის ქვეყანაში. აი მან თქვა და მისი გუნდიც ესე ვთქვა, საგარეო განცხადებებში ამბობენ, რომ აი ეს არის მისთვის პრინციპული საკითხი, რომ უნდა ჩაატაროს რაღაც საჩვენებელი ესე ვთქვათ არჩევნები. ეს არის ერთი მხრივ ეს განცხადება, მეორე მხრივ ესე იგი როცა გონია რომ არავინ არ უყურებს და ინფორმაციულ გასწინებას არ ითვალისწინებს, რომ ხა დღეს გინა ბეშუმში თქვი, გინა ჩრდილოეთ პოლუსზე და გინა ესე ვთქვათ კრემლის სვეტებიან დარბაზში, მეორე დღეს ყველა გაიგებს, რომ შენ რა დამოკიდებულება აქვს. ვისაც დაინტერესებს ყველა ნახავთ. ხოლო და მის ცანდუა რო ის ახლა არჩევნებისადმი მისი დამოკიდებულება და მისი გუნდის დამოკიდებულება არ ჩანს თითქოს ამ სიტყვებში. არა, რა თქმა უნდა ჩანს. მე საერთოდ არ ვარ მომხრე სიტყვებზე ორიენტაციასა, როცა აფასებ პოლიტიკოს. საქმეები უნდა შეაფასო. ანუ ენა უძლო ნათქომია და ადამიანი ყველაფერს ეტყვის, მითუმეტეს ისეთი ენა, რომელიც განთქმულია მაგით, რომ ნებისმიერი რამის თქმა შეუძლია. მიშას ნებისმიერი დამაბითოს. ეს სხვა შემთხვევა, ბატონ რამას. ეს არ არის უცებ შემთხვევით ამოფრენილი ფრაზა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფრაზა, მაგრამ არ არის შემთხვევით იმ ხრივ, რომ მისი ბუნებიდან არ არის შემთხვევით და მისი სურვილებიდან არ არის შემთხვევით. მაგრამ ის რომ ეს უნდა ეთქვა, მე მგონი არ ქონდა განზრახული. აგაშელა გვეთქვა, მაგრამ შენ სპეციალობაც არის ენის ფსიქოლოგია, ენაზე მეც რაღაც გარკვეულათავრი და მომისმენია გეშვებისას. ეს არის ის ენა ხომ კოდირებული, ეს არ არის მხოლოდ ის სიტყვები, რასაც ჩვენ გრამატიკულად ვადაგებთ. ამას მოაქვს ისე ვთქვა ქვედა ქვეტექსტები და ისურვილები და ძალიან ხშირად თუ გაექცა რაღაცა ვითარებაში და კონტროლი მოიშალა, ის იტყვის იმას და მას სხვა დროსაც უთქვია, ის რაცაც ინამდვილეში ფიქრობს. ახლა აი ჩვენ არ ვედევნებით იმ სიტყვებზე, მაგრამ აი რაც რაც აი ხო რომ წამოტივტივდა ზანგები ხო არა ვართო რა.
ასე ადამიანი რომლისთვისაც საწესი საფუძველია დემოკრატიისა ის რომ ადამიანები არიან ერთნაირები მისთვის ადამიანები არ არიან ერთნაირები ამ ადამიანს არანაირი დემოკრატიის არანაირი ინსტინქტი არ აქვს ასეთი ასპექტი არ აქვს აი ბატონ რამას ვასიკომ თქვა ხა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა და მე მინდა გითხრა ამას ამერიკაში ეძახიან naked moment a naked moment ნიშნავს შიშველი მომენტი სადაც ადამიანებს აქვთ შესაძლებლობა თავისი ლიდერ იხილონ ყოველგვარი მომზადების, ყოველგვარი სკრიპტის, ყოველგვარი დაგმული დეკორაციის გარეშე. აი პირდაპირ როგორიც ხარ შიშველი, naked moment, შიშველი, რასაც ფიქრობ. და აი ამ ეს შიშველი მომენტი არის ხოლმე მისი პრეზიდენტობის თუ ლიდერობის განსაზღვრელი. და აი ჩემ შემთხვევაში, ჩვენ შემთხვევაში მას რამოდენიმე ესეთი naked moment-ი ჰქონდა, ესეთი შიშველი მომენტი. ერთი როდესაც გორიდან გაიქცა და ეს სამარცხინო კადრები თემა მსოფლიომ ნახა და მეორე ეს ფრაზა მეტი საქმე არ მაქვს ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამას ამბობს კაცი და იგი არა ძალიან ბევრია ჩასარეცხები ეგეთი ფრაზა არა აი ამ მომენტში ბატონ რამას ზანგი ეგეთი ფრაზა ამბობს იგივეს რასაც ამბობს ჩავეზი ჰუგო ჩავეზი დიქტატორი ვენესუელელი შუა აზიელი თურქმენბაში რომელიც ცდილობს რომ გაიხანგზლიოს კონსტიტუციას ცვლის რომ გაიხანგზლიოს და მარადიული პრეზიდენტი გახდეს მაგრამ ჩვენთან საზოგადოება არ არის აქ კონსტიტუციას ვერ შეცვლი მარადიული პრეზიდენტობა საქართველოსში ღვთის მადლით ჩვენ არა ვართ ისეთი ფლაცყალწაღებული საზოგადოება სადაც რომელიც დაუშვებს ესეთ ფაქტს გასაუბრეთ რამაზე ეს ჩვენ ამაზე ვსაუბრობ დღეს ჩვენ ამ თემაზე კი ამ თემაზე რეკლამის შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი არა შევყვეთ უნდა რეკლამის შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი კონსილიუმი დაბრუნდა, კონსილიუმის წევრები არიან ბატონ გიამასაშვილი და ბატონ ირამას საყვალებიძე და ჩვენ საუბრობთ თემაზე, როდესაც პრეზიდენტს მეტი საქმე არ აქვს, რომ ვინმეს გადააბაროს ხელისუფლება. და ჩვენ ახლა ამ თემაზე გავაგრძელებთ საუბარს, მაგრამ მანამდე მე პროდიუსერს მინდათ ხო, რომ გვაჩვენოს პრეზიდენტის ოფიციალური საიტი, ეს არის ის ბეჭედი თუ შეიძლება ითქვას და აი სადაც ჩვენ ნამდვილად უნდა გავიგოთ, რასაც ფიქრობს პრეზიდენტი, რასაც ამბობს პრეზიდენტი, ისტორიამაც აქედან უნდა ესე ვთქვათ შეიტყოს ყველაფერი მის შესახებ და ძალიან საინტერესო სიტუაციაა ბარონ გედავლდა მას მე სხვათა შორის აი იყვიან ამეკვიატა მაშინვე და გუშინ მე დილითვე ნახე თუ გუშინ წის აღმოჩნდეს კი ჩავხედე ერთი აბა როგორ აისახა ეს ბეშუმის ამბედი საიტშიო და ამ საიტთან დაკავშირები და ხომ მე ვთქვი პროდიუსერს გავუშვას იგივე კადრები რაც არის ახლა როგორ არის პრეზიდენტის საიტზე მოწოდებული ამასილად ერთი რომელი კაცა ადამიანს მოკარი თვალს პოლიტიკოს და ესე იცახოდა რომ კი ბევრი აშენა მთავრობამ ბევრი გააკეთეს ამ ხალხმა წავიდნენ ეხა და ეხა ჩვენი მოსვლის დროც არის ყველაფრის დაგრევა ძნელია მაგრამ ესეთი სპეციალისტები არიან გრევის ისეთი ექსპერტები არიან მაგათ ხელში რომ ჩაუგდო თუნდაც ჩვენიც 50 საათულია საცამჯერები შეიძლება ორ თვეში არაფერი აღარ დარჩეს იქიდან ნურას უკაცრავად ყველაზე დაუკვირებელი მაყურებელი ძიავჩდება რომ ის ესე თუ ჯადოსნური ოქროს სიტყვები რაზეც ჩვენ საუბრობთ ესე იგი რომ იყვიან შეყლაპა რაღაცა გაუჩინარდა თვალდახრშოა ეს კადრები ესე მეთქოვე ესე ისთვისაც ვარ ჩვენ შეკრებილები და რომ იყვია რამაც არც თუ ხუმრობის ხასიათზე დააყენა ამ გაუაზრებელმა სიტყვა საქართველოს მოსახლეობა აი სიტყვები ცნობილი მეტი საქმე არ აქვს მე გთხოვთ რომ ესე იგი გავიმოროთ ვიცოდეთ რაზეც არის საუბარი რომელიც პრეზიდენტის საიტზე ამოჭრილია პირდაპირ თქვათ და პრეზიდენტი არის ცენზურის შეიძლება თქვათ რომ ცენზურის მარწუხებშია პრეზიდენტი და ჩებრუ ეგ კარგია ესე იგი მაინც საღიაზრი იმარჯვებს საბოლოოდ ვასიკო როგორც ამკაცრავს რაღაც ეთყობა პროდიუსერი ვერ გვაჩვენებს ამას მაგრამ ნუ ეს გადასაბაში კიდე ერთ გაიმეორებს ამ სიტყვას აი თქო თაბა გვაჩვენოთ ეს რა არის არის ამოჭრილი კიდე ერთ ხერო შევთანხმდეთ აქმე არა მაგრამ ჩვენი აშენებული ქვეყანა თქვენ გადაგაბარო და განგრევილოთ. აგი რა მითხა კითხვა ეს ფრაზა არის ამოჭრილი პრეზიდენტის საიტზე. ეხლა ჩვენ ამაზე პერიოდი კითხეთ მინდა კითხოთ ერთი რა მითხა კითხოთ თქვენ ესე თქვათ ჩახედული ხართ თქვენს და რამაზეც ამ მითარებაში. როგორ ჩანს მე ესე გგონია რომ პრეზიდენტის გარემოცვაში შენიშნეს
ეს ფრაზა შენიშნეს თელიბისი მნიშვნელობა განურჩევლათებისა Facebook-ში და საჯარო ტრასიტყვიან ახლა პრეზიდენტის ინტელექტუალური გვარდია რა სიტყვის მიხვდე რომ ეს უკვე როიტყვიან ამოვარდა გაგურთიაც და ყველას და ყველაფერს ესე როიტყვიან და შეიძლება ცუდად შემოუტრიალდეს და მიიღეს მე ფიქრობ სამჭური ტრადიციების ტრადიციებიდან გამომდინარე გადაწყვეტა აიღეს და ამოჭრეს ეხლა მას გონია ეხლა მე ვფიქრობ რომ ეს ევროპაში ამ ფრაზას მოყვებოდა ნამდვილად სკანდალი, ამამოჭრა შეიძლება უფრო დიდი სკანდალი მოყვებოდა. აი ეს მინდა კითხოთ და აი რასთან გვაქვს ეს საქმე, თუ ეს ადამიანი უკვე არის რაღაცა ცენზორთა საბჭოს გავლენის ქვეშ, რომლებიც მისგან დამოუკიდებლად უკვე იღებენ ესეთ გადაწყვეტილებას, როგორმე გაასწორონ სიტუაცია. როდესაც დიქტატორი გახდება უკვე ესეთი ოდიოზური, რომლის მართვა ძალიან ძნელია, მას ყავს ძალიან დახვეწილი ამერიკელების ჯგუფი, რომ მისი იმიჯი, მისი სახე წარმოაჩინოს კეთილი კუთხით და ეს ეგრეთ წოდებული თქვათ მისი ჟურნალები ცდილობენ ყოველგვარი უხეში წახნაგის მოჭრას და ეს არის საბჭოურ სტილში რაშიც ჩვენ ძალიან კარგად თქვი საბჭოურ საუკეთესო საბჭოურ ტრადიციებში ესე იყო როდესაც ლეონიდ ილიაზე ბრეჟნევი რაღაცა წამოწდებოდა ის იმწუთასო პრავდის ფუცლებიდან გაქრებოდა ბრემეს უხეში ეს უცხოეთში ცენზურა არ არსებობს, იმიტომ რომ ეს უცხოეთში არსებობს დამოუკიდებელი პრესა და დამოუკიდებელი ტელევიზია და როგორც კი დამოუკიდებელი ტელევიზია მას გააშუქებს, ის დამთავრებულია ეს მოცემული მოცემული ესე იგი სატელევიზიო სივრცე ამით არის მოცემული. და ვინმე საკუთრება რომ აი პრეზიდენტმა ობამამ თქვას ერთი რამე და მე მისმა ადმინისტრაციამ თქვას რომ ეს კი არ უთქვამს, არამედ ეს თქვაო. ამერიკაში ესეთი ტრადიცია აი ტექსტს ხოთაშო ეს ვეკითხოთ რომ მე ტექსტის გადაო მოწვი არა მარტო ვიდეო ტექსტის შესული რაც უბრალოდ ფალსიფიკაცია აი ახლა აი ნახეთ ამ ტესერი პრეზიდენტ გოჯი ესეთი ჩვენ საიტი მის გადახედავს ამას და წერია სეიტ აბსოლუტური ფალსიფიკაცია უბრალოდ აი ახლა დღისი ბზისით არის ფალსიფიკაცია აი ვკითხულობთ ისეთ ლამაზი გადახტომა არის ისეთივე ხო როგორც ამა დასაკვირველი როგორც იმ ვიდეოზე ეს არის სიცრუე და დემოკრატიის და ყველა პროგრესის მთავარი იარაღი არის სიმართლე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა მინდა ვთქვა როდესაც კონსტიტუციას იღებდნენ ამერიკაში მე-18 საუკუნის ბოლოს ეს დამფუძნებელი მამები რომლებმაც ტრადიცია შექმნეს ერთ-ერთმა მოქალაქემ ფილადელფიაში შეიჭრიტა იმ ოთახში და კითხა ამ ამებს რომ do we have a monarchy or the republic ანუ მონარქია მივიღეთ თუ რესპუბლიკაო და ერთ-ერთმა დამფუძნებელმა მამამ გამოსახა მივიღეთ we've got the republic if you can keep it თუ კი შენ შეინარჩუნებო ანუ ჩვენ მივიღეთ მაგრამ შენარჩუნება თქვენზეა და ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პირველი პრეზიდენტი რომელიც არის ლეგენდა ამერიკის და ერთ-ერთი ყველაზე დიდი გმირი არის ჯორჯ ვაშინგტონი რომელიც იყო ყველაზე მაღალი რეპუტაციის მქონე გმირი მათ ბრძოლა მოიგო ბრიტანელებთან და ამერიკას მოუტანა დამოუკიდებლობა და მას მეორე ვადის ბოლოში შესთავაზეს რომ იგი გამხდარიყო მონარქი ახალი მონარქიის და მან თქვა რომ მე ჩემი ხალხის მაგალითის მიმცემი ვარ მე უნდა შევქნა ტრადიცია იმისა და მან თქვა რომ ეს პრეზიდენტობა მე კი არ მეკუთვნის ეს პრეზიდენტობა ეკუთვნის ამ ხალხს და მისმა საქციელმა პრეზიდენტობას როგორც ინსტიტუტს შეჰმატა ესეთი უზარმაზარი შარავანდედი ანუ შენ რო ხარ პრეზიდენტი ამერიკა რასაკვირველია ჯორჯ ვაშინგტონის ნაბიჯმა მე-18 საუკუნეში გადადგმულმა რომელმაც თქვა რომ მე ვარ პრეზიდენტი მაგრამ პრეზიდენტობა მე არ მეკუთვნის პრეზიდენტობა გეკუთვნის ის თქვენ გადადგა ნაბიჯი და ამით დაამკვიდრა პრეცედენტი რომ ყველა ადამიანის 4 წელი რომ ამოგივა უნდა ჩაანაცვლო და როგორ ხდება ხოლმე როდესაც ამო გამოვადა რომ ამოეწურება ერთ პრეზიდენტს და მეორე პრეზიდენტი მოდის ის წასული პრეზიდენტი ხვდება მომავალ პრეზიდენტს და აბარებს ამ პრეზიდენტობის ინსტიტუტს ეს არის ტრადიცია რომელსაც წარმატებულ ეფექტურ ქვეყანაში და რომელსაც ჩვენი ხელისუფლება ამბობს რომ მის დევს. აიქ იმკვიდრებენ და აქ რაც ხდება, ეს არის აღმოსავლური ბარბარიზმი, ეს არის ჩამორჩენილება, ეს არის საბჭოთის გადმონაშთი, ეს არის საბჭოთა ინსტინქტი და თანამედროვეობას ან არაფერი საქმე არ აქვს. გიას იმას გავაგრძელებ ვაშინგტონთან დაკავშირებით და ორგანასთან დაკავშირებით, რომელიც ხარობ ხოლოთ ამერიკას და სოფლიოსბისა, ესე ვთქვათ, მაგალითი საერთოდ
პოლიტიკური ცხოვრებისა, როგორი უნდა იყოს პოლიტიკოსი და კაცი როგორი უნდა იყოს და როგორი ზნეობრივი კრიტერიებით უნდა დაამკვიდრო და სხვადასხვა მან ვერავინ ვერ იტყვის რომ პოლიტიკა და სიბინძურე თითქოს ერთი რამ მომენტი იყოს, მაგრამ ახლა ამიტომ ეკითხო. როდესაც ორი ვადის გასვლის შემდეგ შეგულაფერი ვთქვი, პრეზიდენტი როცა უახლოვდება, როცა მას უნდათ ვარ უნდა რასაკურულია კოჭლი ეხვია და შეიძლება ორივე ფეხითაც კი უკვე ვითარებაც როცა ქვეყანაში ესეთია, როდესაც რაღაცნაირად მისგან ელოდება ხალხი უფრო ჰუმანურ და ლიბერალურ ნაბიჯებს, უფრო რაღაცნაირად და ადამიანის გაგების კერგადგულ ნაბიჯებს. როდესაც ამას აცხადებს, რომ მეტი საქმეა ხელისუფლება სხვას გადავსეო, ჩვენ გამოდგება ეს ქვეყანა დემოკრატიის შუქურად და ორიენტირად სხვა ქვეყნებში. მე ამას გულისხმობთ, რომ ჩვენი ფუნქცია ხო თითქოს ეს იყო ევროპისა და ამერიკის თვალში. აღმოსავლეთში შეგვეთანხმება დემოკრატიის. ხო, რამდენად ვაგრძელებთ ახლა ჩვენ შუქურობას? რომელი შუქურვარსკვლავები ჩვენდავართ ახლა ამის შემდეგ? იმათან შედარებით ცოტათი ალბათ ხარ, ოღონ ძირითადად მოსახლეობის ხარ. აი, იმათთან ვისთან? აღმოსავლეთის მენტალიტეტთან რა. ოღონ მოსახლეობის ხარ და არა პრეზიდენტობის. მაგრამ ეხლა რასაც ჩვენ ჩივით მეორეს რო შუქურა არის თუ არა? ამ ფრაზის ავტორი. კი ბატონო, ჩვენ ანუ შუქურათ როცა გსახავდნენ, ჩვენგან აღმოსავლეთისთვის გსახავდნენ შუქურათ, ჩვენ აღმოსავლეთისთვის გამოდგებით მაგალითად, ჩვენ ირანისთვის გამოდგებით მაგალითად, თუ აზერბაიჯანის ბუში, რომელიც იყო ვარდების რევოლუციის პრაქტიკულად ავტორი, თვლიდა, რომ ეს რევოლუცია, ისევე როგორც სხვა რამოდენიმე ანალოგიური, არის ის საფეხური, რომელზედაც დაყრდნობით ის უნდა გადავიდეს აზიაში. და ამ კონტექსში იყავი შენ შუქურა და არა ევროპისკენ შუქურა, ანუ აზიისკენ დემოკრატიის განვითარების თვალსაზრისით ჰქონდა ეგ ფუნქცია. თორე იმას მასეთ გულუბრყვილოები არის, რომ სათავისო შუქურად შენ ჩაეთვალე. იქით კენ ჰქონდა. რამდენად სწორი იყო ეს დამოკიდებულებაც, რამდენად და ბევრი რამ. და რამდენად სწორია დღემდე დემოკრატიაზე ასეთ ბეჯითად ლაპარაკი, ეს ამერიკელების სინდისზე იყოს დიდი ბოდიში გიაშენ და არა ვიხუმრობ. შუქურაში ძაბვა თამაშობს აშკარად. არა, შუქურა ეს თავიდროინდელი ინერცია, რომელსაც ამერიკული პოლიტიკური წრეები უდგებიან თავიანთ ამათოიმ გამონათქვამს და აბსოლუტური მიუღებლობა იმისა, რომ დრო რაღაცაებს ცვლის, ამ ინერციის ბრალი იყო, რაც მოხდა არაბულ ქვეყნებში ბოლოს. ეს ინერცია არ შეიკავეს და აღმოჩნდნენ პრაქტიკულად სულელურ მდგომარეობაში, როცა უნდა დაწეულდნენ პროცესებს. ანალოგიურად ბუშისგან აღებული ინერცია არ შეაჩერეს, უფრო ზუსტად კლინტონისგან აღებული ინერციით აღიარეს კოსოვო. და ვერც ერთი ექსპერტი ვერ პასუხობდა რა საჭირო, რა შეჭირდებოდათ ეს კოსოვო. მხოლოდ ინერციის ფაქტი იყო. შემდეგ ბუშისგან აღებული ინერციით იძახიან რომ საქართველოს დემოკრატია თყვავის. და სად არის ეს დემოკრატია, როდესაც ხალხი ამდენად უკმაყოფილოა სწორედ სამართლის და ეკონომიკის თაობაზე? აი ამაზე ეს ამერიკელები სანამ რამე კრიზისამდე არ მივლენ თვითონ და თვითონ არ წაეტახავენ ცხვირს, იქამდე დაფიქრება არ უნდათ. ეს ხო ახასიათებს ამერიკულ პოლიტიკას სამწუხაროდ? ხო, მაგრამ ეს მეგონი ისეთი გამომაფხიზლებელი შხაპი იყო ეს სიტყვები, რომ ამ სიტყვებს ესე იოლად ვეღარ. მაგრამ ვასიკო, მაგენი ასე დრო შხაპფხიზლდებოდნენ და იქ ქვენს კითხვაში ამ დემოკრატიის შუქურასთან შუქურობა ერთია, ვის რა უნდა ჩვენ რო გავაკეთოთ, თქვა კარგი თავი დავანებოთ ამერიკელებს, მაგრამ ჩვენ ხომ უნდა გავაცნობიერო? იმას ხომ დაგვანებო კაცო, ჩვენ უნდა შევქნათ ისეთი გარემო, რომ ყველამ თავი დაგვანებოს. მაგრამ თქვენ მიძანეთ რომ ჯობი ვართ იმას, რა ქვია, ახლო აღმოსავლელებს, არაბებს და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენ ამის ფუფუნება არ აგვაქვს, რომ იმაძე უკეთესები ვიყოთ. ჩვენი სტანდარტი გაცილებით უფრო მაღალია და ჩვენ ამ ყველაზე რთულ გეოპოლიტიკურ სივრცეში ვართ. ამ ხელა სამი დიდი იმპერიის ახლაც ამომავალი, თურქული იმპერიის, სპარსული, რუსული და სხვა რეგიონებსაც აქვს ჩვენზე რაღაც დიდი ინტერესი. ამ შემთხვევაში ჩვენი ძალა ამ პატარა ერის არის მხოლოდ და მხოლოდ მაგალითის ძალა, ეფექტურობის ძალა, ეგრეთ წოდებული soft power. Soft power ნიშნავს რბილი ძალაუფლება, მიზიდულობის მაგალითი. ჩვენ სხვა
საშუალება გადარჩენის და გაბწყინების ამ რეგიონში არ აგვაქვს, თუ არა ვიყოთ ყველაზე გამორჩეული ჩვენს გარემოში, ყველაზე სამართლიანი, ყველაზე ეფექტური პოლიტიკური ეკონომიკა მოწინავე, უთანამედროვე ინფრასტრუქტურა, ყველაზე ეფექტური განათლების სისტემა და სადაც აი აქ უნდა მოდიოდეს ყველა საქართველოში, რომ საქართველოში იწყება ახალი წარმოება, საქართველოში იწყება ახალი მეცნიერული აღმოჩენა, საქართველოში არის სამართლიანი პოლიტიკური გარემო და ყველაზე თანამედროვე საზოგადოებრივი ურთიერთობები. სხვა საშუალება ამ პატარა ერს ჩემი შვილების სამშობლოს არ აქვს. ამერიკელები რას იტყვიან, რუსები რას იტყვიან, ეს მეორე ხარისხოვანია. ჩვენ უნდა ვიყოთ მაგალითის ძალა. წინააღმდეგ შემთხვევაში ამ ერს მომავალი არ აქვს და ამ პრეზიდენტის გამონათქვამი, ეს დესპოტური გამონათქვამი, აი ამ მაგალითის ძალას არ ტყავს პირდაპირ ლახვარს სენს გულში ჩემი შვილების მომავალს და იმიტომ ავარ მე აქ მესმის და ჩვენ ახლა რეკლამას გამოაცხადეთ, თუ ცებანამდე უნდა შევაჯამოთ, რომ არც ერთი ის ქვეყანა ჩვენ შეიძლება ვიკამათოთ, ესე ვთქვათ, აღმოსავლეთის და დასავლეთის, აღმოსავლეთის ვარ თუ არა შუქურა, მაგრამ არც ერთი ის აღმოსავლეთის ქვეყანა, ვისაც ჩვენ რატომღაც ვეჯიბრებით, არაპირებს არც ნატოში შესვლას, არც ამერიკას და სტრატეგიულ პარტნიორობას, არც ევროკავშირის წევრობას. სულ სხვა მიზნები აქვს და ჩვენ ვისაც ამას აპირებს, იმას უნდა გავეჯიბრო და იქით გადავიღოთ სულ ახლა კი რეკლამა. კონსულიუმი დაბრუნდა. ჩვენ საუბრობთ პრეზიდენტის გამონათქვამზე, რომ მას მეტი საქმე არ აქვს, რომ იმეს გადასცეს ხელისუფლება და ასე ვთქვათ, ვჯობთ იმაზე, რამდენად მნიშვნელოვანია და რა შედეგები შეიძლება იქონიოს აბან ჩვენი მოსახლეობის ბედზე. და მე მინდა ესეთი შეკითხვა დაგისვა. აი ვიდეოში, რომელიც ჩვენ ყველამ ვიხილეთ, ესე ვთქვათ, და აგურები, ესე იგი სევდანარევი თუ პირიქით კომიზმით შეზავებული ტრაგიზმით უყურებთ ხა ჩვენ ამას, ეს არ შეიძლება ხა ადამიანს მოწონდეს, ოდესაც მინიმუმ რო თქვა, ჩენი პრეზიდენტი ინდონეზია ვერ აკონტროლებს თავის საუბარს, რომ შემდეგ რაღაც სამსახურს უხდება ამის გაცენზურება და რაღაცების ამოჭრა. მაგრამ აქ არის ერთი ძალიან საინტერესო ეპიზოდი, რომელიც მე ვფიქრობ, რომ ესე არ შეიძლება ყველაფერს უსმინოთ. ადამიანი ამბობს ესეთ რამას, რომ მოვლენ მგრეველები, ნუ გასაგებია, ვისაც გულისხმობს მგრეველებში, დატოვეს სენზორები, მეტყოლეს, რომ უფრო ანუ ეთქობა თლად ვერ ამოჭრეს, იმიტომ რომ ეხლა მაშინ უნდა ამოჭრა საერთოდ, დატოვეს. როგორც ჩანს, ეს მგრეველები თავი დავადობთ, რომ ყოფილა თურმე ბიზინა ივანოვიჩი, რომელიც ძირითადად შენობლობით არის, ესე იგი ცნობილი და მისი დაანგრეული, ესე ვთქვათ, არ არის, მაგრამ აი ეხლა ნახოთ რა არის და ამბობს, რომ ესენი თუ მიუშვითო დაანგრევენ ჩვენ 50 სართულიან ცათამბჯენებს. მე მართალი გითხრათ, აი ბევრჯერ გავიმეორეს და უყურებთ. ესე ადამიანები არიან, ამას ტანს უკრავენ, ნუ გასაგებია ეს ადამიანები რატო უკრავენ. თურმე შესაძლებელია, ალბათ რამაზე ვგოთქვი ფსიქოლოგიაში რა არის, რომ იტყვია თქვა მამალი ტყუილი, აი აბსოლუტურად მოიგონო ტყუილი, შემდეგ ამაზე ისაუბრო, შექმნა კონფლიქტი, შენც იცოდე, მეც ვიცოდე, ტრიფონი ამაც იცოდეს, ესე იგი ტყუილს ამბობ და ესე იგი ილაპარაკო და თურმე ვიღაცეებს, მათ შორის ყველაზე დიდ მეცენატს უნდა არასებული 40 სართულიანების დანგრევა. ეხლა მაინტერესებს, ნორმალურ ქვეყანაში ხო უნდა გაჩერებულიყო წამზომი? და ეკითხათ, რომ სანამ სხვა რამეს გააგრძელებს, სანამ სოფლის მეურნეობას აღორძინებ და სანამ ძიძინარებს დაგვიყვირდები და სანამ სულ თუ არ ტყუიხარ ყველაფერს, ერთი გვაჩვენე 50 სართულიანი შენობა, ორი შენობა, შენობები, რომელიც უნდა დაანგრიოს ვიღაცამ. აი რა არის ეს? ამას პოლიტიკური საფუძველი აქვს, აქვს ფსიქოლოგიური საფუძველი აქვს, თუ არ ვიცი, აი რა სიცრუეს, აი მამალი სიცრუეს. ორივეა, პოლიტიკურიც და ფსიქოლოგიურიც. ეს არის ტიპაჟი ადამიანისა იმისათვის, რომ მისი სიცრუე გავიდეს ქმნის მტრის სახეს, როგორც შიგნით, ასევე გარეთ. ესეთი ტრიუკია, როდესაც შენ პოლიტიკურ კომუნიკაციაში შედიხარ მოსახლეობასთან ან შენ აუდიტორიასთან, აუცილებელია უნდა შექმნა მტერი, მტრის სახე. აუ ეს ანიბანია კომუნიკაციის მტრის სახე. უკაცრავად თქვი, რომ 11 სართულიანი სახლის დანგრევა უნდა გვერდთან მოედანზე, ეხლა არ არსებულ სახლს რომ ანგრევ. ხო და მე უკვე გაქანებას უკვე აღარ აქვს საზღვარი და 50 მეხსიერებაში ტოვებს იმასაც, რომ ეს 50-ის მკეთებელია და ვიღაც ძალიან მარტივ სულებს აკეთებს. რატო არის რომ არ შემოდის დებატებში არსად? ეს კი ვიღაცა გუჩი, რომ მასე შემკამათებელი არ ყავდეს. გუჩი ამას ვიღაცა, ეს ხერხია ფსიქოლოგიური? ხერხია. რასაკურველი. ხერხია, უფრო ძალიან მოკლე ფეხებიანი ხერხია.
მაგრამ ვასიკო, აი შენის თანა გადაცემები და საზოგადოება, ჯანსაღი საზოგადოება, აქ შეურაცხყოფა ჩვენი. ეს არ უნდა გაუვიდეს პრეზიდენტს. აი ძვირფასო მეგობრებო, თქვენ ვინც ხედხართ სახლში და ამას უსმენთ, თქვენი, თქვენი შვილების, თქვენი წინაპრების შეურაცხყოფა, როდესაც პრეზიდენტი ესე გელაპარაკება თქვენ და ჩვენმა დამოუკიდებელმა მედიამ. უნდა შემოხრას ზარი და საზოგადოებამ, სამოქალაქო საზოგადოებამ არ უნდა მისცეს შესაძლებლობა ასეთი ვიგინდარობა ჩაიდინოს პრეზიდენტმა და მან შეურაცხყოფა მიაყენოს პრეზიდენტის ინსტიტუტს. მისი ქმედება აყენებს შეურაცხყოფას პრეზიდენტის ინსტიტუტს. აიაფებს. ეს არის საკრალურია. სახელმწიფო ინსტიტუციას აიაფებს. პრეზიდენტის ინსტიტუტი უნდა იყოს შარავანდედით მოცული. იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდება ეს ჩვენი გაერთიანების სიმბოლო უნდა იყოს. ჩვენი სახელმწიფოებრიობის სიმბოლო, ანუ თავად პრეზიდენტი შეურაცხყოფას აყენებს პრეზიდენტის ინსტიტუტს და ჩვენ უნდა დავიცვათ ჩვენი პრეზიდენტის ინსტიტუტი ამის თანა პრეზიდენტისგან. აი რავას, ეს ვაინტერესებს, ეს მაინც ესე იგი შეთვლი რომ ეს არის გარკვეული სქემა. ერთ რამეს დავაზუსტებ, თქვენ ესნება რთვით გიას დაგვეხმარება. ადრე სადღაც 18-19 და 20 შუა წლებამდე გავრცელებული იყო ასეთი ეპითეტი ქარიზმატული ლიდერი. დღეს ევროპამ ქარიზმატული ლიდერი არათუ არ იცის, მიაჩნია ველურობად და ცუდ ტონად. რატო რა მოხდა შუალედში? სწორედ რაზეც გელაპარაკობს. ევროპელი ლიდერები ჩავარდნენ აი ამ მედია გარემოცვაში, მედია ალყაში. და ისინი რამე სიტყვიან, თუ არა ეს ყველაფერი ტრიალდება და სისულელია თუ სიჭკვიანია, ორ დღეში ხდება უკვე საზოგადოებისთვის ცნობილი. ქარიზმა მუშაობს იქ, სადაც მედია უდაბნოა, სადაც შემოლაპარაკებელი და გამანალიზებელი არ არის. დიდი მასა ასეთ ანალიზს ვერ აკეთებს, მას ვიღაცამ უნდა შესთავაზოს ანალიზიც. და მას მაგიტო იყო ქარიზმატული ლიდერები, როდის იყო, ნუ იქ რაღაც ტომები როდესაც იყვნენ, ფეოდალი როცა იყო და აი ამ შეუკამათებელ სიტუაციაში რაც უფრო მეტ არალოგიკურობას და ეგ წერია ქარიზმატული ლიდერის სიმაში, ფორმულაში. წინანდ აბზაცის დასაწყისში, რასაც იტყვის, იმის საწინააღმდეგოს იტყვის ბოლოსში. და რაც უფრო გაუგებრო ამ კიდან წარმოქმნილი გაუგებრობა, მის მიმართ პიეტიც ზრდის და ქარიზმატული ეფექტი მიღებულია. პროპაგანდისტი ამბობდა, რომ ტყუილი რაც უფრო დაუჯერებელი და უფრო დამაჯერებელი. ეს ისე ქონდა შემხედველობაში. ისე მედია უდა ნუ სპირობებში იყო. აი რა შევადაროთ ვასიკოს ნათქვამი, ჰიტლერი აკეთებდა კონცენტრაციას შიშზე. მობილიზება საზოგადოების არის შიშზე და ეფექტური ლიდერი, რომელიც მემკვიდრეობას ტოვებს, საზოგადოების მობილიზებას აკეთებს სიყვარულზე გასაკეთებელი საქმისადმი. იმ საზოგადოების ყველაზე სანუკვარი იდეალების მოშველიებით. არა, ეგ ჰიტლერმაც არ დააკლო იმ საზოგადოების სამყარო იდეალებმა. არა, ჰიტლერმა დააკლო შიში ის, რომ ეს არის შენი შეურაცხყოფელი სხვა ადამიანების შიშით მოახდინა მთელი გერმანელი ერის ფსიქოზამდე ტრის ხატით. ჩვენ ეს ტრის ხატი არის ყო 50-იან სართულ 50 გამოგონარი 50 სართულიანი შენობის მოხსენება. ისე თავისი მე მაგალითად აქ საუბრობდი ჩვენ თეატრალურ პერსონაჟებზე წინა გადაცემაში და ძალიან საინტერესო ეს მოვლენასთან გვაქვს ჩემი საკვები საკვე, იმიტომ რომ ძალიან მოხერხებულთან, არ ვიცი დრამატურგი ვინ გამოშთება და ვინ დაწერს, მაგრამ სახე მართველისა, რომელსაც შეუძლია მოიგონოს, რომ 50 სართულიანი შენობა, რომელიც დგას და მტერი, რომელსაც უნდა, რომ ეს დაანგრიოს და ხალხო, მოდი დავიცვათ 50 სართულიანი შენობა, ეს თათათუთაშხიას რაღაცნაირი ტრანსფორმირება, უფრო ამ გენიოსსაც ესე თქვა ვერ მოუვიდა ამის გამოგონება. აი წარმოიდგინეთ, ჩვენ მაყურებელს უნდა უთხრა. ერთი ფრაზით,
ერთი მოცემულობაში ვართ, ერთი ფრაზი თქვათ, რომ ხალხო დავიცვათ ჩვენი 49 წართულიანი ცათამბჯენები, რომელიც უნდა ვიღაცას. Ну, ამ შემთხვევაში ბიზნესმენ შუს დაანგრიოს. რომელიც უნდა სამების ამშენებელმა რო დაანგრიოს. სამების ამშენებელმა რო სამებად გას 50 წართულიანი არ ადგას. Ну, ძალიან საინტერესო ვითარება არის და მართლა გიასე, უნდა რაღაცნაირად ჩვენც უნდა მოვინდობოდა სწორედ აქ. Вот საინტერესო პერსონაჟი არის, მაგრამ ჩვენ თუ არ გავაცნობიერებთ და გია სამ შემთხვევაში მადლობელი ვარ, რომ აი შემოგვაშველა ეგ ფორმულა, რომ თუ არ გავაცნობიერეთ მედია და სამოქალაქო საზოგადოების აი ამ ტიპის შოუების ფილტრში გატარება, რომ აკროპს ქარიზმას და მოსახლეობა იწყებს აზროვნებას და ამისთვისაა საჭირო მედია, ისე ჩვენ ცხრობებით გავყვებით ყველა მასეთ ფრაზას და იმ 50 სართულს გავიმეორებთ მე ჩვენ თვითონ სხვა. აი მე სულ ორი წუთი დარჩა ამ ბლოკის დასრულებამდე. გია მე ეს კითხვა რასაკვირველია, ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა ჩვენ ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, რომ დღეს ჩვენ იმ მდგომარეობაში ვართ, ჩვენ თუცა კონსილიუმი იმართება ამ პირობითი სახელით პირდაპირ, ოდესაც ჩვენი საზოგადოება რო რომელსაც შეუძლიათ თავისუფლება მიცეთ და ესეთი რამე გითხრათ, 50 სართულია ცათამბჯენებს თურმე ვიღაც ანგრევს და ჩვენ ამის წინა უნდა ქონა ვიბრძოლოთ. თუმცა ვიცით, რომ ამ ოთახში ესე იგი კატას არ გაუვლია ახლოს. აი ხო სწორედ ეს მაინც რა არის დემოკრატიის ტესტი ასეთ დროს, როგორ უნდა დაიცვას მოქალაქეებმა თავი, მოქალაქეებმა, მე ამას ხავს, როგორ უნდა დაიცვან თავი, რა არის სწორი საქციელი, რას გარდა ხობს დემოკრატიის ტესტი. ამ შემთხვევაში მოქალაქეების დაცვა ნიშნავს იმას, რომ მოქალაქეებმა გამოხატონ თავისი სანუკვარი, ასე ვთქვათ, ინტერესი. რა არის ჩემი ინტერესი? მქონდეს ისეთ გარემოში ცხოვრობდე, სადაც ილუზიებით მკვებას ვიღაცა პირველი პირი, რომელიც პირდება და რომ ჩვენ შევალთ ნატოში, ჩვენ შევალთ ევროკავშირში, ჩვენ გვექნება მოწინავე ეკონომიკა და ასე შემდეგ, ჩვენ ვერ შევედით ნატოში, ვერ შევედით ევროკავშირში, ვერ შევქმენით ისეთი ეკონომიკა, არა თუ შევქმენით ეკონომიკა 150,000-ით ნაკლები დასაქმებულია ჩვენს ეკონომიკაში დღეს, ვიდრე ეს იყო 2003 წელს. და ამ ორი სისხლი ძარღვი ჩვენი ძირითადი ორგანო ამ ჩვენი სხეულის, რომელსაც ეს კონსილიუმი და საერთოდ კონსილიუმი ფიქრობს განკურნებაზე, მოწყვეტილია ამ ჩვენს ძირითად სხეულს. ამაზე სხვათა შორის სრულდება ის საბედისერო თარიღი ჩვენი 7 დაიწყება ეს ცუდი დღეების. მოსახლეობა მარტოკა ვერ იფიქრებს. მოსახლეობა სჭირდება იმისათვის, რომ გაცვიცნობიერებული იყოს ეს მოსახლეობა, სჭირდება შენისთანა გადაცემა, სჭირდება ჟურნალიზმი და სამოქალაქო საზოგადოება, რომ მოსახლეობამ არ გააბედინოს პრეზიდენტს შეურაცხყოფის მიყენება და მოსახლეობამ უნდა დაიცვას პრეზიდენტის და სახელმწიფო ინსტიტუციები და პირველ რიგში ეს პრეზიდენტის ინსტიტუცია ესეთი არაორდინალური ადამიანისგან, რომელიც უკვე ამოვარდნილია თავისი ყოველგვარი საზომიდან და უნდა რომ მოეპოტინოს და გაიხანგრძლიოს მართლობა. ეს მართლობა ქართულ ხალხს ეკუთვნის, შენ, მე, ჩვენ შვილებს ეკუთვნის და ამ ხალხმა უნდა გადაწყვიტოს ამ მართლობას, ამ შარავანდეც ვის გადაულოცავს. ერთი რეკლამაზე გავიდეთ და პირველივე შეკითხვით თქვენთან გადმოვდივარ, რამას მე მაბადეთ. დიახ. ამ ხალხმა როგორ უნდა იბრძოლოს აი ამ პირობებში? ერთ რეპლიკას. რეკლამა და შემდეგ ფათო რამაზე გვეტყვის როგორ მოიქცე. ჩნდება ორგანიზება. კონსილიუმი დაბრუნდა, ხა ჩვენ აღარ დავიწყებ ბევრ იმას, რა ქვია, შესავალს და პირდაპირ რამასთან გადავდივარ, რამას უნდა დაერქვა რა, როგორ და მოიქცეს მოსახლეობა. იცით, ბაზრებავში როდესაც კარგად იქცევა და მაინც კამპენს არ მიცემენ, მერე ცუდად იქცევა. ოღონდ კამპეტი მიცემენ და ყველაზე უფრო ძნელად ვერ იტანს, როდესაც მას ან დასცინებენ, ან არაფრად აგდებენ. საზოგადოება არადრამატული, ოღონდ კრიტიკული, რა თქმა უნდა, დამოკიდებულება ყველაფერი ამის მიმართ. ხანდახან სიცილი არის უფრო უკეთესი გზა იმისა, რომ ადამიანს უკან დაახევინო, ვიდრე გამწარებული ბრძოლა და შე ბოროტო კაცო მაგის სახელი. ჩვენ ძალიან ხშირად მეტისმედა სერიოზულად უდგებით აი ამ
გამონათქვამებს და მათ დამცველებს და იმ ექსპერტებს, რომლებიც სერიოზულ საკითხ იცავენ თითოეულ იმ სისულელეს, რომელიც ხშირად პოლიტიკაში ტივტივებს. იგივე მოსკოვის ან საბჭოთა კავშირის აღდგენა. ხო სერიოზულ საკითხს ოპერაკობენ ამას. კაპიტალის უნდა. უნდა მილიარდოს. უნდა საბჭოთა კავშირის აღდგენა ამას ვისმენთ ახლა? რატომ ღაც უნდა საბჭოთა კავშირის აღდგენა? როგორ შეიძლება მაგის ასიკო აიმ ხალხს, ვინც ამას დაიც ამას დაუსწრებს დაცვას არ შეიძლება სერიოზულად მოექცეს კაცი, მაგრამ ამ გამონათქვამს სერიოზულად უნდა მოექცეს. ეს არ არის შემთხვევითი გამონათქვამი, ეკიდემი და ხაზი გაუსვა. რა ეს არის? მთელი ერის შეურაცხყოფა. გამოწვევა. გამოწვევა ეს ნიშნავს იმას, რომ ერს მართავს მამა მარჩენალი. ერს მართავს ჯაყო. ერს მართავს ვიღაცა უხეში ადამიანი, რომელმაც მიითვისა ამერის ასე თქვათ სიწმინდე, ამენის უმანკოება და აი გაუპატიურება უნდა, ჯაყოს უნდა გაუპატიუროს აი ეს უბიწო ქალწული, რომელსაც საქართველოს ქვია და უბიწო ქალწული თუ არც, მაშინ ჯაყოს ნუ გავაუპატიურებინებთ ამ ქვეყანას. აი ეს უნდა ქნას მოქალაქე. მოქალაქე უნდა იყოს. ქორეში ძალიან შეცვლა, თორე შეიძლება ისე მამა როგორი უნდა მივიღოთ ბატონო რამაზი. ჯაყოს ადგილი არის ერთი. ჯაყოს ადგილი არის წყეში. მოდი მამა მარჩენალი შეიძლება იყოს, მარჩენალი რო იყოს რაღაც პლუსი იქნება. შეიძლება უბედურება ისე რომ მამა მარჩენალი უფრო არის ეს ვიდრე მამა მარჩენალი, მაგრამ ეს ჩემია, ყველაფერი მე მეკუთვნის ამის ნაცვლად. რა შეიძლება ვთქვათ აი ეს ვთქვათ გარკვეულად იუმორის დაპირისპირება და უფრო მაღლა დადგობა ახლა. ხო, ზემოდან ყურე აი მამა მეცნო, სხვა შე სამოწერილი მქონდა შეფთვის და კარგია რომ შეთქვი და ესე იგი ეხლა უფრო დავწმუნდი რომ ეს შეთხოვით არ არის, სწორედ ეს გაწყობა იყო Facebook-ში აბაზე შეფასება. ვიღაცამ დაწერა, მე ფიქრობ ძალიან მოსწრებულად უპასუხა. მეტი საქმე არ აქვს მთელი ცხოვრება შენ გიყურე. აი ეს უპასუხა, თამაში ძალიან ტევადად დევს პასუხი, განკურწილად შეიძლება საზოგადოების ერთი წევრისა, მაგრამ ყოველთვის ერთი წევრი ამოსი, სახალხო თქმელის არ იყოს. მე რასაც აი ყოლიობს ხოლმე, ესე ვთქვა ამ და ახლა ერთი რამე მინდა კითხო. ამის გაგზელება არის, ეს ორი საკითხი გავარჩიეთ, სათაბჯენები გავარჩიეთ, ის გავარჩიეთ, რომ მეტი საქმე არ აქვს და ეს რა პროცესი გრძელდება, რომ ჩვენი ხელისუფლების მაღალი წარმომადგენლები ცხოვრობენ ხოხებში. ასევე ერთ-ერთი ამ ოპერიდან, ისე რომ იტყვიან, რომ ალალად რომ იტყვიან გაღლეტილებით. ხო, გაღლეტილები, რომელიც ცხოვრობენ ხოხში. ერთ ხოხში ცხოვრობს, ამჯერად გავიგეთ, რომ ვარშავაში ცხოვრობს ხოხში. ეგიც რა ოპერა არის? არა, ყველამ ვიცით, რომ ხოხებში არ ცხოვრობენ, არც გაღლეტილები არ არიან და ასე შემდეგ. ეგეც საბჭოთა პერიოდის არ არის. გახსოვს რაიგომის დევნებს ერთნაირი რამოდენიმე კოსტუმი რო ქონდათ. რო ხალხზე ფიქრა რომ ამას ერთი კოსტუმი აქვს. ეხლა ხო არა აქვს. და იგივე ღირებულებებია რომ გაჭირვებული უნდა იყოს ხელისუფალი თუ ხალხი გაჭირვებულია რომ ქთამს არიღებენ. რითი დაიწყო საკაშუმა რო არ დავინახო შევამოწმებ ვის რა მოგება ექნება თავის ჩინოვნიკობითო. მე აღარ შემოწმა, მაგრამ იგივე ღირებულ საბჭოთა ღირებულებებიდან წამოსული ბიჭია, საბჭოთა კავშირის მენტალიტეტის ბიჭია. ეგი საბჭოთა არ არის, ბიძინევანიშვილი მაგაში მართალი იყო ბათუმში. საბჭოთა ყველა აი ეს მთელი ის რომ დინარეები აღმოუნდა ავიდნენ რომ კომუნისტში უნდა შევიდეთ, რომ ყველაზე კარგი წობა და შემდეგ ბატონ რამაზი, მას საბჭოთა პერიოდში კიდე მისაღები იყო ეს სტაგნაციური გარემო. საბჭოთა პერიოდში ვიცინოდით, მაგრამ კი ვიცინოდით, მაგრამ ეხლა გაცინების ფუფუნება არ აქვს, ეხლა არის უაღრესად დინამიური ეპოქა. გაიცინე და მე ფუფუნება იქნება. არა, გაცინე, მე კი ვიცინე, ეს გაბრაზებაზე კი არ არის. იუმორი და სილაღე ეს გარეშე ჩვენიერი ღმერთმანი დატოვოს, მაგრამ ეხლა არის ეპოქა, სადაც დრო იკუმშება. მაშინ საბჭოთა პერიოდში სტაგნაცია იყო და 9 წელი, 10 წელი გაივლე, არაფერი არ ისვლება, მაგრამ ეს 9 წელი, როდესაც ეს ხალხია ხელისუფლებაში, ეს არის უზარმაზარი ცვლილებების წელი. ჩვენ არ აგვაქვს ერთი წამის მოცდენის სკი, იმდენი პროგრესი, იმდენი სიახლე უნდა შევქნა და მოემზადოთ საფუძველი ჩავყაროთ იმისთვის, რომ ჩვენმა შვილებმა ესეთი ლამაზები, ესეთი გონება, გახსნილები და ესეთი დინამიურები რომ არიან, ამას ჭირდება საფუძველი იმისათვის, რომ ფრთები გაშალონ და მათი პოტენციალი ბოლომდე გამოიყენონ და 9 წელი ჩემო ხალხო ვასიკო, ამ კაცის ყურება როგორ შეიძლება? ეხლა არის თანამედროვეების ხანა, გულის გონების, სილაღის, დიცულოვნების და როგორ შეიძლება ჯაყო კიდე მართავდეს ქვეყანას?
გია მაშინ ის ვინაც იყო? როდესაც? შეიძლება გია. ხალხმა თავისთავზე ეკპასუხისგებლობა რო ეს 9 წელი იქამდე კიდე რაღაცა წლები და შემდეგ ქვეყანას დაუკარგა და შულებს დაუკარგა. ეს ხალხმა ხალხმა თავისთავზე უნდა აიღოს. კი უნდა აიღოს, მაგრამ ზოგიერთი ვასიკო რას ამბობს იცი რომ მე არ მეკუთნე არ პოლიტიკაში არ ვერევი და არ მაინტერესებს. ეგ არის ეს ბრიყვი ადამიან ამ ბრიყვმა ადამიანმა უნდა იცოდეს რომ სამწუხაროდ ჩვენნაირ პატარა ქვეყანაში პოლიტიკა არის ის ასპარეზი რომელიც შენ გიწესებს შეზღუდვებს და თუ კი ესეთი მახინჯი პოლიტიკაა შენ ამ შეზღუდვების პირობებში ოპერირებ და შენი პოტენცია შენი შულების პოტენცია ვერ გამ მშრამდება. ამიტომ შენ გინდა თუ არ გინდა, ეს უნდა გაინტერესებდეს, იმიტომ რომ ეს არის გარემოს შემქმნელი და თვითონ მოქალაქეს უნდა აინტერესებდეს და თვითონ მოქალაქე აქტიური უნდა. გია რამაზის და ესე იგი გიას და რამაზის კამათებში თქვენი კამათი გარკვეულწილად ესე ვთქვათ მომაგონა ოპტიმიზმის და ოპტიმიზმის და პესიმიზმის კამათზე. ესე გია ამ შემთხვევაში პესიმისტი ბაბათი ამოსო. ამის იგი თუ არესობა აღარ შეიძლებაო და რამაზი ოპტიმიზმი ამოს როგორ არ შეიძლება ჯერ კიდე ყველაფერი წინა გვაქვს და ახლობი დამასკავს და ეხლა მე ცოტათ რო გვაქვს დარჩენილი გარკვეულად რო შევაჯაროთ ვიდან ორივე უპასუხოთ ერთ რამეს. მე აბსოლუტურად ვეთანხმები გიას და შეც ალბათ ახლით გიას ამოს ეს არ არის უბრალო რამ სიტყვები და ეს უბრალო სიტყვა არის ძალიან ბევრი რამ და პირიქით არის თუ არა ეს ისე წვეთი წყალი რომელსაც თუ კარგად გავაანალიზებთ რომელიც თლიანად გვიჩვენებს რა პოლიტიკურ საზოგადოებრივ ვითარება არის ჩვენს ქვეყანაში ან თლიანობაში რა არის ჩვენს ქვეყანაში და არის თუ არა ეს ვითარება რომელიც ჩვენ უნდა ყველანაირად ვსადოთ რომ დავანახოთ იმ მათ ვინც გარკვეულწილად ხელს უწყობენ ამის კიდევ შუქურიზაციას ამ უმსგავსობის შუქურიზაციას ძალიან კარგი შედარება ეს ამ პატარა წვეთში ამ წვეთის მეტი საქმე არ აქვს ეს წვეთი აი ეს წვეთი მეტი საქმე არ აქვს არის მაჩვენებელი იმისა რომ ამ ქვეყანას მართავს ადამიანი რომელმაცაც მიაჩნია რომ ეს ქვეყანა მისია და იმის გამო რომ იცოდა რომ თანამედროვე გარემოში რაღაცა გარკვეული წესები უნდა დაეცვა შექმნა ილუზია ოპოზიციური სპექტაკლი დადგა დანიშნა ოპოზიცია და ქვეყანას მართავდა როგორც უნდა და ისე. ეხლა როდესაც აი ეს სიტუაცია ჩამოშორდა და გამოჩნდა ისეთი ორგანიზებული და ძლიერი ოპოზიციო ძალა, რომელიც ყველა ქვეყანას უნდა ქონდეს, ეს ადამიანი ამოვარდა თავისი შარვლიდან და ყველაფერს შვება იმისათვის, რომ აი მეტი საქმე არ მაქვს, ან რაღაცა დადგა სცენარები, ეს შეინარჩუნოს. აი ამ მეტი საქმე არამაში ჩანს რომ ამ ქვეყანას წვლილება წირდება წვლილება ჩვენ შვილებს წვლილება ჰაერი ჯანმრთელობა აი მომავლის იმედი მომავლის პოტენცია შესაძლებლობა ჰაერი ვიჭირდება ჩვენ გვჭირდება წვლილება ძვირფასო მეგობრებო ჩვენთვის დამათრგუნველია შეურაცხყოფელია ესეთი პოლიტიკური გარემო რომელიც თქვენ გაშინებთ რომელიც თქვენ გთხრუგუნავთ რომელიც თქვენ არ გაძლევთ ის იმ ჩვევებს რომელიც მოგცემთ საშუალებას 21 საუკუნეში წარმატების მიღწევისა ეს ერი წარმატების ერია ამ ერის წარმატებას ჭირდება ჯანსაღი პოლიტიკური პროცესი და ამისთვის ცვლილებების დროა დიდი მაგრამ ამაზე ეს ერთის უწოდ ახევარი გვაქვს კი გენაცოლე ერთ მომენტზე გამომახვილებდი ყურადღებას იმას საყურადღებოთო ვინც იცავს დღეს მამაკ ხარეს დავაკვირდეთ მაკრატლით დაჭერდათ ამოჭრა ფრაზის ეს უკვე ნიშნავს რომ თვითონ გუნდმა აღიარა რომ ამ კაცმა ეს ნაბიჯი არასწორად გადადგა. უფრო და უფრო ხშირი ხდება ასეთი არასწორი ნაბიჯები. უფრო და უფრო ხშირად იდგმება ერთი და მეორე მისი საწინააღმდეგო რომ როგორმე დაბალანსდეს და ამ შემდეგ და ამ შემდეგ. სააკაშვილის მომხრეები რაც უფრო მალე დაფიქრდებიან რომ ისინი დღეს უკვე წამგებიან მოთამაშეს მიყვებიან რომელიც შეცდომებს უშვებს, ძალიან სამწუხაროა, მაგრამ შეცდომებს უშვებს და სერიოზულ შეცდომებს უშვებს. იმის შეცდომებს თუ გადაყვებიან, მაშინ თვითონაც აღმოჩნდებიან მსხვერპლი, ამ შეცდომების მსხვერპლი. სააკაშვილი იქნება ამ შეცდომების მსხვერპლი. ესენი მაინც უნდა იქნებიან. ეს არ არის შეცდომა ბატონ რამას. ნებისმიერ ევროპულ ქვეყანაში ლიდერი, რომელიც ამ ფრაზას ამოუშვებდა თავისი პირიდან, იმ წუთასვე დამთავრდებოდა. სამოქალაქო საზოგადოება და მედია მის პოლიტიკურ ცხოვრებას დაამთავრებდა იმ დღეს. ძალიან დიდი მადლობა, მე ძალიან ესე ვთქვათ, მოხარული ვარ ეს დღევანდელი დღით, მე მეჩვენება რომ ერთ-ერთი ესე ვთქვათ, კარგი გადაცემა გამოგვივიდა და ანჩეს მაყურებელი გასჯის, მე მინდა ორი რამ ამით ორი მახვილით დავამთავროთ, თუ შეიძლება, რასაც გამახვილდა ერთის რომ რამას ვთქვა ძალიან მნიშვნელოვანი რომ ის
რომ მაგრატელი აკრიჭინდა პირობით რა თქვა და უკვე მათ სუხს ყოველ დღე შეიძლება მაგრატლის გამოყენება ამისთვის და მეორე რაც გიამთქვა რა საკურველი ალბათ ყველა საფრთხე გამოხატა ჩვენ საზოგადოებას ჭირდება ცვლილება აი ამით დავავცნოთ დღევანდელი კონსილიუმი და ჩვენ ხვალ შევხვდებით 7 აგვისტოდან რა საკურველი ჩვენ ვისაუბრებთ აგვისტოს 2-ზე კარგად ბრძანდებოდეთ